მილოცამთ ახალ 2021 წელს ეს არის ქრონიკა ორ საათზე სტუდიაში მუშაობას ნინო თოლორდავა იწყებს. მშვიდობა კეთილდღეობა ერთმანეთზე ზრუნვა და თანადგომა ხელისუფლების წარმომადგენლები და კათოლიკოს პატრიარქი ილია მეორე საქართველოს მოქალაქეებს ახალ წელს ულოცავენ და განვლილ 2020-ს აჯამებენ. Virtualuri ფეირვერკი და სახლებში გამოკეტილი მოსახლეობა რთული და პრობლემებით ახსავსე 2020 წლის დასრულება და ახლის შემოგზანება მსოფლიო პომპეზურობის გარეშე აღნიშნა. საქართველოს მოქალაქეებს ახალი წელი ტრადიციულად ხელისუფლების წარმომადგენლებმა მიულოცეს და განვლილი 2020 წელიც შეაჯამეს. 2020 წელი იყო უპრეცედენტო სამოქალაქო პასუხის მგებლობის წელი, როდესაც სახელმწიფო და მოქალაქე ერთად დადგა გამოწვევის პირისპირ. ამ სიტყვებით დაიწყო ქვეყნის პრემიერ-მინისტრმა საახალწლო მილოცვა. მისი მეთქმით, დიდ განსაცდელთან ერთად ამავე დროს 2020 წელი დიდი გადაფასების წელიც იყო, როდესაც თითოეული ჩვენგანი დაფიქრდა ყველაზე მთავარ ღირებულებაზე ადამიანის სიცოცხლეზე. Unda davzliot gaucxoeba, uari unda vutkhrat, sidzulilsa da dapirispirebas 2021 tselin dobis tseli unda igos. Es Salome Zurabishvili sitqvebia, romomats quratgeba msoplio pandemiaze da mis shedegebze gaamakhvila. Archil Talakvadzem ki mosakhleobisadmi milotsvashe ganatsxada, rom momavali tseli ise rogorc arasdros moitkhobs ertmanetze zrunvas da tanadgomas, upro met siqvaruls da momavlis rtsmenas. Mosakhleobas mshvidoba da ketildgeoba usurva katolikos patriarkma. Vtkhovt upals mshvidobas სიხარულს და იმედით ვუყურებთ მომავალს. იმედი არ უნდა დავკარგოთ, ჩვენთან არს ღმერთი, ამბობს ილია მეორე. ყველას მოგესალმებით, სრულიად საქართველოს, უცხოეთში მცხოვრებ ქართველებს და ყოველ ადამიანს ახალი წლის წინაშე. Დღევანდელ დღეს ჩვენ ვიხსენებთ დავით წინასწარმეტყველის სიტყვებს: მოუწყე მეუფალო გზა, რომელსაც ავიდოდე. Ითხოვდე და მოგეცეს თქვენ, ეძიებდე და ბოლოდ ირეკდეს და განგიხოს თქვენ. ჩერთხოვთ უფალს მშვიდობას. Სიხარულს ეს ცხოვრება ცვალებადია. ჩვენ იმედით უყურებთ მომავალს. Ღმერთს უყვარს ადამიანი. Ადამიანის მოქმედება უნდა იყოს სათნო, კეთილი. ხეუფალო უმანიჭე მეგანზე იცვის და ცოდვათა. Და რა განკითხვაც მისა ჩემისა. ჩვენ უნდა დავეხმაროთ ერთმანეთს. Კი არ უნდა დაუმძიმოთ ჯვარი. Გილოცავთ ახალ წელს და ქრისტეს შობის დღესაც. Იმედი არ უნდა დავკარგოთ. ჩვენთან არს ღმერთი. 2020 წელს ვემშვიდობებით. ეს წელი უმძიმესი აღმოჩნდა მსოფლიოსთვის. ჩვენი ქვეყნისთვის, ჩვენი მოსახლეობისთვის. მინდა აქ და ახლა მიუსამძიმრო ყველას, ვინც ამ ურთულეს პერიოდში დაკარგა ოჯახის წევრი, ახლობელი თუ მეგობარი. პროფესიონალიზმი და პასუხისგებლობა დაავადების დამარცხების ერთადერთი გზაა. პირველ რიგში ეს ეხება ჯანდაცვის სფეროს. მისი წარმომადგენლები, ეპიდემიოლოგები, ექიმები, ექთნები, სასწრაფოს მუშაკები ფრონტის წინა ხაზზე იდგნენ. უშუალოდ განიცადეს ყველა დარტყმა და დანაკარგი. ჩვენმა ჯანდაცვის სისტემამ გაუძლო იმას, რასაც ჩვენზე ძლიერმა ქვეყნებმა ვერ გაუძლეს. ამას არ ველოდით და გაგვიკვირდა კიდევაც. ამით ჩვენ დავიმსახურეთ მსოფლიოს მხრიდან მაღალი შეფასება, რამაც განაპირობა მასშტაბური საერთაშორისო ფინანსური მხარდაჭერა. პანდემიის მართვის პროცესში ძალიან დიდი ტვირთი და პასუხისგებლობა დაეკისრა ჩვენს პოლიციას და თავდაცვის ძალებს. აქაც შეგვიძლია ვიამაყოთ იმით, თუ როგორ თავდადებითა და რა ეფექტურად გაართვეს მათ თავი,
ამ ურთულეს და უჩვეულო სიტუაციებს. ერთადერთი სფერო, სადაც პანდემიამ აქტივობა ვერ შეანელა, პოლიტიკა. ძიმე პოლიტიკური წელი ქონდა, თუმცა აქაც შევძელით და მივიღეთ კონსტიტუციური ცვლილებები, ახალი საარჩევნო კოდექსი. ჩავატარეთ არჩევნები, რომელიც საერთაშორისო თანამეგობრობამ შეაფასა, როგორც სამართლიანი და კონკურენტული. შედგა პარლამენტი. პანდემიამ ერთი რამ მაინც ვერ შეცვალა, ოკუპაცია და ჩვენი ტკივილი. დღეს მან კიდევ უფრო დაამძიმა ჩვენს ოკუპირებულ ტერიტორიებზე ცხოვრები მოსახლეობის ისედაც უმძიმესი მდგომარეობა, თუმცა დაგვანახა, თუ რამდენად აუცილებელია სამომავლოდ გამოვნახოთ სოლიდარობისა და ურთიერთდახმარების გზები, ანუ გზა ოკუპაციის დასაძლებად. მთავარი მიღწევა კი ის არის, რომ ურთულესი პირობების მიუხედავად ოკუპაციისა და მძიმე რეგიონალური კონფლიქტების, ამ პატარა ქვეყანამ შეძლო და შეინარჩუნა სტაბილურობა, მდგრადობა და სხვებსაც არაერთ გზის აჩვენა, რომ ასე მარტივად არ ნებდება. მოვლენილი ლაურეატები და ერთად მივულოცოთ მათ ეს დიდი წარმატება, რომელიც ქვეყანას ასახელებს. ვაჟა-ფშაველას სახელობის სახელმწიფო პრემია ლიტერატურასა და პოეზიაში მიენიჭა პოეტსა და მთარგმნელს დავით წერედიანს. წუხვარ, რომ მას ეს მნიშვნელოვანი აღიარება სიცოცხლეში არ ერგო. ეროვნული პრემიის გამარჯვებულები კი ქიმია-ბიოლოგიის დარგში ერთობლივი ნაშრომისთვის არიან გიორგი კვესიტაძე, გია ხატისაშვილი და თინათინ სადუნიშვილი. ფიზიკის დარგში ალექსანდრე შენგელია. ძვირფასო თანამოქალაქეებო, საქართველოს პარლამენტის სახელით გილოცავთ ახალ 2021 წელს. ეს წელი მშვიდობის, კეთილდღეობის და ჯანმრთელობის მომტანი ყოფილიყოს თქვენთვის და თქვენი ოჯახებისთვის. განსაკუთრებით ვულოცავ და მადლობას უხდი ჩვენი დროის გმირებს, ექიმებს, ექთნებს, პოლიციელებს, ჯარისკაცებს და იმ პროფესიის წარმომადგენლებს, ვინც პირდაპირ იყო ჩართული პანდემიის წინააღმდეგ ბრძოლაში. მათ ყველაფერი გააკეთეს სხვების სიცოცხლის გადასარჩენად. ახალ წელს ვულოცავ საზღვარგარეთ ყოფ ჩვენს თანამემამულეებს და აფხაზეთსა და სამაჩაბლოში მცხოვრებ ჩვენს დებსა და ძმებს. ერთიანი, ძლიერი საქართველო და ძლიერი საზოგადოება ჩვენი საერთო მიზანია. გასულმა წელმა გვაჩვენა, რომ პროფესიონალიზმით, ერთიანობით და სოლიდარობით შევძლებთ ყველა სირთულის დაძლევას, შევძლებთ ეკონომიკის სწრაფ აღდგენას, დემოკრატიის გაძლიერებას და უსაფრთხოების განმტკიცებას. მომავალი წელი, ისე როგორც არასოდეს, მოითხოვს ერთმანეთზე ზრუნვას და თანადგომას, უფრო მეტ სიყვარულს და მომავლის წმენას. ძვირფასო თანამოქალაქეებო, გილოცავთ დამდეგ 2021 წელს. ჯანმრთელობას და კეთილდღეობას გისურვებთ თქვენ და თქვენს ოჯახებს. გასული წელი მთელი მსოფლიოსთვის უჩვეულო და გამოწვევებით სავსე იყო. ჩვენ აღმოჩნდით ომში უხილავ მტერთან, რომელმაც გვაიძულა უარი გვეთქვა ჩვეული ცხოვრების რიტმზე. დაგვაკარგინა ძვირფასი ადამიანები. დიდ განსაცდელთან ერთად ამავე დროს 2020 წელი დიდი გადაფასებების წელიც იყო. როდესაც თითოეული ჩვენგანი დაფიქრდა ყველაზე მთავარ ღირებულებაზე. ადამიანის სიცოცხლესა და ჯანმრთელობაზე, რომლის გარეშეც არაფერს აქვს ფასი. რაც ყველაზე მთავარია, 2020 წელი იყო უპრეცედენტო სამოქალაქო პასუხისმგებლობის წელი, როდესაც სახელმწიფო და მოქალაქე ერთად დადგა გამოწვევების პირისპირ. უხილვა მტერთან ბრძოლას საკუთარი გმირები ჰყავს. ეს გმირები არიან ჯანდაცვის სფეროში მოღვაწე ადამიანები, ექიმები, ექთნები თუ სანიტრები, რომლებიც ამ წუთებშიც იბრძვიან ჩვენი მოქალაქეების გადასარჩენად. მინდა მათ მუდამ ახსოვდეთ, რომ ყველანი განსაკუთრებულად მადლიერები ვართ მათი. ეს გმირები არიან ის პოლიციელები, ჯარისკაცები, თვითმართველობების თანამშრომლები, თითოეული ის საჯარო მოხელე, რომელიც მთელი ამ პერიოდის განმავლობაში დაუღალავად შრომობდა, რათა უფრო უსაფრთხო გარემო შეექმნა, უბრალოდ დახმარებოდა თითოეულ ჩვენს მოქალაქეს. წელს უჩვეულო გარემოში ხვდებით ახალ წელს, არ მართავთ საზეიმო ღონისძიებებს და მოკრძალებულად მხოლოდ ვიწრო ოჯახურ წრეში აღნიშნავთ ამ ყველასთვის, განსაკუთრებით კი ბავშვებისთვის საყვარელ დღესასწაულს. დღეს სწორედ ეს არის პასუხისმგებლობა ერთმანეთის, განსაკუთრებით კი ჩვენი ხანდაზმულების წინაშე. დღეს არ არის რაიმე ნიშნით დაყოფის დრო, დღეს მთელი ქვეყანა, მათ შორის პოლიტიკური თუ სამოქალაქო საზოგადოება, ყველა ერთად უნდა ჩავდგეთ სახელმწიფოს და საქართველოს მოქალაქის სამსახურში. ამას გვავალებს ჩვენი ხალხი.
ეს არის მთავარი წინაპირობა იმის, რომ მომავალი წელი გამარჯვების მომტანი იყოს. Მინდა მადლობა გადავუხადო ქართულ ჯარს იმისთვის, რაც ამ წელს მოახერხა და იყო სადარაჯოზე, შიგნით ქვეყანაში, სადაც საჭირო იყო ამ ძალების მობილიზება. Ამ სიტყვებით მიულოცა თავდაცვის ძალებს ახალი წელი საქართველოს პრეზიდენტმა, საქართველოს თავდაცვის ძალების უმაღლესმა მთავარსარდალმა სალომე ზურაბიშვილმა. Მინდა მადლობა გითხრათ იმისთვის, რასაც თქვენ დღეს აკეთებთ საზრუებს გარეთ ჩვენს საერთაშორისო მისიებში. Ამისათვის მთელი საზოგადოება ჩემი სახელით მადლობას გიხდით. Გისურვებთ, რომ ეს წელი თქვენთვის ბედნიერი წელი იყოს, განაცხადა საქართველოს პრეზიდენტმა. ჩემთვის დიდი პატივია, რომ დღეს მეძლება საშუალება, რომ კიდევ ერთხელ მოგილოცოთ დამდე გიშობა ახალწელი, გისურვოთ თქვენს ოჯახებს პირველ რიგში ჯამრთელობა, გამძლეობა, წარმატება. ეს წელი ყველასთვის და თქვენ ოჯახებისთვის დარწმუნებული ვარ, როგორც მთლიანად საქართველოს ოჯახებისთვის, იყო საკმაოდ მძიმე, საკმაოდ რთული, მაგრამ გადავიტანეთ ეს წელი. იწყება 2021 წელი, რომელიც დარწმუნებული ვარ იქნება ჩვენი ქვეყნისთვის, ჩვენი სამშობლოსთვის წარმატებული წელი. ჩვენ დავძლევთ არამხოლოდ პანდემიას, დავძლევთ მის შედეგებს და მივახწევთ იმას, რომ შევინარჩუნოთ ის, რაც იყო ამ ქვეყნის მთავარი მიღწევა, რომ ჩვენ ვართ რეგიონში სტაბილურობის ერთ-ერთი კუნძული, ჩვენ ვართ მშვიდობის კუნძული და ეს არის თქვენი დამსახურება. მე მინდა მადლობა გითხრათ ქართულ ჯარს იმისთვის, რაც ამ წელს მოახერხა და იყო სადარაჯოზე შიგნით ქვეყანაში, სადაც საჭირო იყო მობილიზება ამ ძალების. მადლობა გითხრათ იმისთვის, რასაც თქვენ დღეს აკეთებთ საზღვარგარეთ ჩვენ საერთაშორისო მისიებში. ამისათვის მთელი საზოგადოება ჩემი სახელით მადლობას გეუბნებათ. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რამე თუ თქვენს მეშვეობით აფასებენ თუ რა არის ქართველის მამაცობა, ქართველის ყოველთვის და მუდამ მზადყოფნა იმისთვის, რომ დაცული იყოს არამხოლოდ თავისი ქვეყანა, თავისი ტერიტორია, არამედ მსოფლიო მშვიდობა. ახალი წელი ქართულმა მშვიდობის მყოფელებმა ავღანეთში ბაგრამის ავიაციო ბაზაზე აღნიშნეს. საქართველოს თავდაცვის ძალების პირველი ქვეითი ბრიგადის მე-13 ბატალიონის მეთაურმა ვიცეპოლკოვნიკმა ვლადიმერ ნათენაძემ, ბატალიონის კაპელანმა მამა იოანე გელაშვილმა და მართველმა რგოლმა პირად შემადგენლობას ახალი წლის დადგომა მიულოცეს. ბატალიონის მეთაურმა სამხედრო მოსამსახურეებს გაწეული სამსახურისათვის მადლობა გადაუხადა და სამშობლოში მშვიდობით დაბრუნება უსურვა. ბაზა ბაგრამზე მე-13 ბატალიონის ჯარისკაცებს მიულოცეთ ახალი წელი, რომლებიც შორს არიან თავიანთი ოჯახებიდან, ასევე მათ ოჯახებს ულოცავთ დამდე ახალ წელს. ჯარისკაცებს მოუხადეთ მადლობა სამსახურისთვის და უსურვოთ მათ სამშობლოში მშვიდობით დაბრუნება. ულოცავ სრულია საქართველოს, ულოცავ ყველა ჯარისკაცს, ასევე მიულოცავ ყველა მათ ოჯახებს. უსურვებ მშვიდობას, ჯანმრთელობას და მშვიდობიანად დაბრუნებული იყვნენ ისინი თავთავიანთ ოჯახებში. 2021 წელს პირველი ახალშობილი 12 საათსა და 6 წუთზე დაიბადა. მშობიარე ახალგაზრდა ქალი კლინიკა ბაიებში 11 საათზე შეიყვანეს და მან ვაჟი გააჩინა. ახალშობილს სანდრო დაარქვეს, ის 3 კილოგრამსა და 500 გრამს იწონის და 51 სანტიმეტრია. ამ დროისათვის დედა და ახალშობილი თავს კარგად გრძნობენ. 31-ში შემოვიდა განმეორებითი მშობიარე, შაქარაშვილი მარიამი, 23 საათზე და 15 წუთზე. იმშობიარა ფიზიოლოგიურად პირველში 0 საათზე და 06 წუთზე. ვაჟი მასით 3500 გრამი, სიგრძით 51 სანტიმეტრი. ამჟამად დედაც და ახალშობილის თავს კარგად გრძნობს. სახელმწიფო ცერემონიების სასახლეში კი თბილისის მერიის მიერ ორგანიზებული გალა კონცერტი გაიმართა. წლებამდელი გალა კონცერტი არსებული ვითარებიდან გამომდინარე განსხვავებული ფორმატის იყო. შემსრულებლები სპეციალურად მოწყობილ სცენაზე იდგნენ, რომელიც რამდენიმე სართულიან აივნებიან და ტერასებიან სახლს წარმოადგენდა. გარდა სპეციალურ სცენაზე წარმოდგენილი მუსიკალური ნომრებისა, ასევე იყო პირდაპირი ჩართვები თბილისის სხვადასხვა უბნიდან. გალა კონცერტის მიმდინარეობისას ახალი წელი მოსახლეობას დედაქალაქის მერმა მიულოცა. კონცერტი ტელეკომპანია იმედის პირდაპირ ეთერში გადაიცა. მილია 2020 წელი.
წელი, რომელიც კაცობრიობის ისტორიაში დარჩება როგორც ერთ-ერთი ყველაზე მძიმე დართული წელი. ჩვენ ყველას ერთად გლობალური პანდემიის წესებით მოგვიწია ცხოვრება. უკვე გავიარეთ ახალ რეალობასთან ადაპტაციის რთული ეტაპები. Solidarobam, ექიმების თავდადებამ, საჯარო მოხელეთა ძალისხმევამ, საპატრულო პოლიციის 24-საათიანმა საქმიანობამ, თბილისის მერიის ყველა უწყების თავდაუზოგავმა შრომამ და თითეული ჩვენგანის უკეთესი მომავლის რწმენამ მოგცა ძალა ეს მძიმე პერიოდი გადაგვეტანა. არ დავნებებულიყავით და დღეს უკვე ყველა იმედით შევყურებთ ახალ 2021 წელს. მთელი გულით მინდა მოგილოცოთ ჩემო საყვარელო ხალხო, შობა ახალი წელი. გისურვოთ პირველ რიგში ჯანმრთელობა და ბედნიერება. ჩვენ ერთად ვართ, სოლიდარულები ვართ და ჩვენ ყველა ერთად ყველა სირთულეს დავძლებთ. საქართველოს ბევრი განსაცდელი გადაულახავს და არ დაცემულა. ფერფლიდან აღდგარა და ახალი სიცოცხლე დაუწყია. მომავალი წელი იქნება აღდგენის, განახლების და გაძლიერების წელი. მეგობრებო, ჩვენს ერთად ყოფნას, ჩვენს მომავლისკენ სვლას ვერაფერი შეაჩერებს. გილოცავთ დიდი სიყვარულით, დიდი ოპტიმიზმით სავსე გულით. ხალხმრავლობა იყო ახალი წლის ღამის დედაქალაქის მთავარ გამზირზე. ეპიდემიოლოგებისა და მთავრობის საკოორდინაციო საბჭოს მოწოდებების მიუხედავად დაეცვათ სოციალური დისტანცია საზოგადოების ერთმა ნაწილმა. ეს რეკომენდაციები არ გაითვალისწინა. გაუქმებული საახალწლო ღონისძიებების მიუხედავად განსაკუთრებით ბევრი ხალხი იყო რუსთაველზე, პარლამენტთან აღმართულ მთავარ ნაძვის ხესთან, სადაც ახალწელს ძირითადად უცხოეთის მოქალაქეები შეხვდნენ. ზუსტად 12 საათზე კი რუსთაველზე შეკრებილების მიერ გასროლილი პიროტექნიკით დედაქალაქის მთავარ ნაძვის ხეს ცეცხლი გაუჩნდა, თუმცა მისი ჩაქრობა მალევე მოხერხდა. ინციდენტის შედეგად ნაძვის ხის საახალწლო განათება გაითიშა. epidemiologები საახალწლო დღესასწაულების გამო მოსახლეობას კლავ მკაცრად აფრთხილებენ და ამბობენ, რომ დღესასწაულების შემდეგ შესაძლოა ინფიცირების შემთხვევები გახშირდეს. ამის გამო მათი განცხადებით საზოგადოებამ მეტი პასუხისმგებლობა და სიფრთხილე უნდა გამოიჩინოს. პირბადე და დისტანციის დაცვა კვლავ მთავარ რეკომენდაციად რჩება. ცნობისათვის მთავრობამ დაწესებულ შეზღუდვებთან დაკავშირებით საახალწლოდ გამონაკლისი დაუშვა. მხოლოდ წუხელ ახალი წლის ღამის გადაადგილება როგორც ქვეითად, ისე ავტომობილებით დასაშვები იყო. დღეიდან კი შეზღუდვა ისევ ძალაშია და საღამოს 21 საათიდან დილის 5 საათამდე გადაადგილება კვლავ იკრძალება. ძალიან კარგი იყო და ძალიან მომეწონა, ძალიან კარგად გავერთეთ. არანაირ საფრთხეს არ უხედავ, დისტანცია არის, ყველა აკონტროლებს. დისტანციას ვიცავთ, ანუ ნიღბებითაც ვართ შეიარაღებული. საფრთხეს ვერ ვხედავთ, იმიტომ რომ დაცული ვარ და ისე რაც უნდა მოხდეს, მაინც მოხდება და მაინც მხიარული დღეა და ერთად მაინც ხალხი ერთმანეთში ღერჩი ვიყოთ. ბათუმში კორონავირუსისაგან გამოწვეული შეზღუდვების გამო წელს საახალწლო ღონისძიებები გაუქმდა. ქალაქის მთავარ ნაძვის ხესთან კი მოსახლეობა მხოლოდ ფოტოების გადასაღებად მივიდა, თუმცა ნაციონალური მოძრაობის წევრებმა ეპიდემიოლოგების რეკომენდაციები არც ამჯერად გაითვალისწინეს. აჭარის მთავრობის ახლთან, სადაც კარვები აქვთ გაშლილი, მათ საახალწლო კონცერტი გამართეს, სუფრა გაშალეს და მხარდამჭერებთან ერთად ახალი წლის დადგომა რეკომენდაციების დარღვევით იზეიმეს. ჩვენ ორი თვის განმავლობაში არ მემორჩილებით, დგავართ აქ, გრძელდება ის აქციები და ყველა ის ღონისძიება, რომელიც ქართულმა ოცნებამ ადამიანებს მოაკლო სიამოვნება, ჩვენ ვეცდებით მაქსიმალურად, რომ ამ თავისუფლების კვარტალში რაც შეიძლება ბევრი ღონისძიება გაიმართოს. სპეციალისტების რეკომენდაციების მაქსიმალური დაცვით ვცდილობთ ჩვენ დღევანდელი დღის ორგანიზებას, ისე როგორც ამას ვაკეთებდით ყველა წინა შემთხვევაში. ჩვენ რა თქმა უნდა დღეს რაღაცა განსხვავებული დღე გვაქვს, ყველანი ერთად ვხვდებით ახალ წელს. დღე დაიწყო საბავშვო გასართობი კონცერტით, ძალიან ბევრი ბავშვი მონაწილეობდა მასში. და რაც შეეხება უახლეს COVID სტატისტიკას, საქართველოში ბოლო 24 საათში კორონავირუსის 990 ახალი შემთხვევა გამოვლინდა, 3265 პაციენტი კი გამოჯანმრთელდა. ბოლო დღეღამეში კორონავირუსით გარდაიცვალა 23 პაციენტი. ჩვენს ქვეყანაში კორონავირუსით ინფიცირების სულ 228410 შემთხვევაა გამოვლენილი, მათგან 214992 გამოჯანმრთელდა, 2528 კი გარდაიცვალა.
სოფლიოში კორონავირუსით ინფიცირებულთა ჯამური რაოდენობა კი ბოლო მონაცემებით 84 მილიონს უახლოვდება. გარდაცვლილია 1.820.000-ზე მეტი ადამიანი, ხოლო 60 მილიონამდე პაციენტი განიკურნა. მიუხედავად იმისა, რომ COVID სტატისტიკაში ინფიცირებულთა რეგისტრირებული რაოდენობით ლიდერი ისევ შეერთებული შტატებია. ინფიცირების რეკორდული მაჩვენებლების გამო დიდ ბრიტანეთში დროებითი ჰოსპიტალების ამოქმედება მაინც გახდა საჭირო. ქვეყანაში უკვე მესამე დღეა ზედიზედ ყოველდღიურად ინფიცირების 50.000-ზე მეტი შემთხვევა დასტურდება. ასეთი მაჩვენებლები დიდ ბრიტანეთს პანდემიის დაწყების დღიდან არ ჰქონია. Თურიდა პრობლემებით ახსავსე 2020 წლის დასრულება და ახალი შემობძანება მსოფლიო უჩვეულო გარემოში აღნიშნა. ქვეყნების უმეტესობა 2021 წელს პომპეზურობის გარეშე შინ გამოკეტილი მოსახლეობით შეეგება. ხალხმრავლობა მხოლოდ ერთეულ ქვეყნებში დაუშვეს, თუმცა ფოერვერკებზე უარი მაინც არ ითქვა და მისი ხილვა ვირტუალურად მაინც ნებისმიერს შეეძლო. Ტონგა, სამოასა და აღდგომის კუნძულების შემდეგ პირველები ახალ წელს ახალ ზელანდიასა და ავსტრალიაში შეხვდნენ. თუ სიდნეიში ფეიერვერკებს თვალი მოსახლეობა მხოლოდ ტელევიზიითა და ინტერნეტით მიადევნა, ოკლენდში ნებადართული იყო შეკრებაც. კორონავირუსული პანდემიისა და ჩაკეტილი საზღვრების მიუხედავად ხალხმრავლობაზე შეზღუდვა არ ყოფილა ვიეტნამშიც, სადაც ათასობით ადამიანი შეიკრიბა ჰანოის ცენტრში და ფეიერვერკით აღნიშნეს 2021 წლის დადგომა. Ახალი წელი დადგა და მინდა ვუსურვო მსოფლიოს ვირუსის დამარცხება. პანდემიამ საახალწლო განწყობა გადაფარა იაპონიაში, სადაც ტრადიციული მიმართვით გაამხნევა იაპონელი ხალხი იმპერატორმა. გასულ წელს ჩვენთვის უცნობი ვირუსის მასშტაბურად გავრცელების გამო სხვადასხვა სირთულეებისა და გამოწვევების წინაშე აღმოჩნდით. მომავლის მტკიცე იმედით მჯერა, რომ ადამიანები შეძლებენ მშვიდ ცხოვრებას და უბრუნდნენ უახლოეს მომავალში. გულით გისურვებთ, თითოეულმა შევძლოთ ამ ურთულეს დროს ერთმანეთის მხარდაჭერა და დახმარება. ფეიერვერკითა და ზოგგან გამონაკლისის სახით დაშვებული ხალხმრავლობით აღნიშნეს ახალი წლის დადგომა ახლო აღმოსავლეთის ქვეყნებში, არაბეთის გაერთიანებულ საემიროებში, იორდანიასა და ისრაელში დღესასწაულმა ხალხმრავლობის გარეშე ჩაიარა. მაგრამ ვირტუალურად ფეიერვერკისთვის თვალის მიდევნება მაინც შესაძლებელი იყო. რაც შეეხება ლიბანსა და ერაყს, ტრადიციულ აღნიშნაზე უარი მაინც არ უთქვამთ და დღესასწაული ცეკვითა და სიმღერით აღნიშნეს. პომპეზურობისა და ქუჩებში ხალხის გარეშე მხოლოდ აქა-იქ შუშხუნებით აღინიშნა ახალი წელი სტამბოლში. სიჩუმეში ფეიერვერკით შეხვდნენ ახალ წელს საბერძნეთში, სადაც სხვადასხვა ფერად ცა აკროპოლისის თავზე განათდა. ქვეყანაში მასშტაბური შეზღუდვები ნოემბრიდან მოქმედებს, რომელიც ღამით კომენდანტის საათსა და პროვინციებს შორის მიმოსვლის აკრძალვასაც ითვალისწინებს. სიჩუმე და სიხალვათე იყო პარიზის ქუჩებშიც, სადაც საახალწლო განწყობა მხოლოდ ქუჩის განათებებით იგრძნობოდა. აკრძალვის მიუხედავად გერმანიის დედაქალაქის საღამით რამდენიმე შუშხუნის გასროლით მაინც განათდა. შინ დარჩენილმა ბერლინელებმა ფეიერვერკების მოწყობა მხოლოდ საკუთარ აივნებზე მოახერხეს. მოკრძალებულად და გარკვეული შეზღუდვების ფონზე დაკეტილი წითელი მოედნის პირობებში, მაგრამ მაინც მასშტაბური ფეიერვერკით აღნიშნეს 2021 წლის დადგომა რუსეთის დედაქალაქში. განსხვავებული იყო წელს საახალწლო ორომდრიალი რიო-დე-ჟანეიროს სახელგანთქმულ სანაპიროზე, სადაც როგორც წესი ახალ წელს აურაცხელი რაოდენობით ადამიანი იყრის ხოლმე თავს. წელს ბრაზილიელთა მხოლოდ მცირე ნაწილმა მისცა თავისუფლება კოპაკაბანაზე გასულიყო. ტრადიციას არ უღალატეს, მაგრამ მაინც განსხვავებულ პირობებში აღინიშნა ბროლის ბურთის დაშვებით ახალი წელი ნიუ-იორკში. ბარიერებით შემოსაზღვრულ ტაიმ-სკვერზე ყოფნა ნებადართული იყო მხოლოდ სტუმრებისთვის, რომლებიც საგანგებოდ მიიწვიეს ამ ღონისძიებაზე. მათ შორის იყვნენ ექიმები და ექთინები, რომლებიც ცხადია სოციალურ დისტანციასაც იცავდნენ და პირბადეებითაც იყვნენ აღჭურვილნი. გაჭიანურებული ბრექსიტი დასრულდა 2021 წლის 1 იანვრიდან. დიდი ბრიტანეთი ევროკავშირის წევრი ქვეყანა აღარ არის. ევროკლუბის 47-წლიანი წევრობის ისტორიის დასასრული ლონდონში ბიგ ბენის საათის რეკვით აღინიშნა. ახალი თავისუფლების მოპოვება თანამოქალაქეებს პრემიერ-მინისტრმა მიულოცა. ევროკავშირთან საბაჭრო საკითხზე შეთანხმება ბოლო წუთებში მოხერხდა, ისევე როგორც გიბრალტარის გადაკვეთის პირობებზე მოლაპარაკება, სადაც ბრექსიტის შედეგად იმოქმედებს ევროკავშირის ზოგიერთი ნორმა, მაგალითად შენგენის შეთანხმება. ევროკავშირიდან გასვლა ბრიუსელში მყოფმა ბრიტანელებმა ანთებული სანთლების აქციით აღნიშნეს.
ქრონიკა პირდაპირ ეთერში ზუსტად 5 საათზე დაბრუნდება, მეც სწორედ ამ დროისათვის. გემშვიდობებით დროებით.